მეშვიდე წუთზე, ალბათ მინდორზე გამოვაბეჭვა, თუმცა ახლა მივადიანოთ გურული დარტყმა. პირველი მომენტი, რომელიც შეიქმნა დღევანდელ აი ახლა შეიძლება შეიქმნა სკიპადი ორხუსის კარტან დარტყმა კარის მიმართულებით, მახვილი ხიდან მართალია შესასრულებლად ჯეტევის მარჯვენა ფლანგიდან. ჩააწოდა ნორეგა არტმა ხიფათი, მაგრამ გამოიტანეს ბურთი თითქოს გორალება დარტყმა კარის მიმართულებით და 1-0. ორხუსი გავიდა წინ. შკენდერმა თითქოს განმუხტა იქ ეპიზოდი, მოიგერია რა. საკმაოდ არასასიამოვნო დარტყმა. თუმცა გარკვეულწილად ახლა ეს ყველაფერი დაკავშირებული იქნება იმასთან, რომ ორხუსი უნდა წავიდეს წინ. დევდარიანი ურთავს კარში სახიბათო მომენტი. გოლთა საჯარი მოედანში ტრიალებდა ბურთი. კიდევ ერთი ეპიზოდი, არც თუ ისე სასიამოვნო. და პირველი ტაიმის ბოლოს მე გამორთვი კიდეც იმედი, აეხლა ფიფათი გორელთა კარტა უკაცრავად ორხუსის კარტთან და ძალიან კარგი შანსი, რომელიც იორგენსენის დარტყმა კარის მართულებით საკმაოდ სახიფათო და მცირეოდან არაზუსტი. ეს გარემოსვაში იყო ექცა, თუმცა ბურთი არ დაკარგა. კიდევ ერთი პასი ვაწაძე და 1-1. გათანაბრდა ანგარიში. გორის დილამ აღადგინა წონასწორობა 63 წუთი მატჩისა და 1-1. ნახავთ ახლა ეპიზოდს განმეორებით. გოგუა მიაქტიურა იქ, შემდეგ იყო საჯარი მოედანში ჩაწოდება და ვაწაძე მითამაშა ძალიან კარგად. დროზე გამოეხმაურა ამ პასს, გათავისუფლდა მცველისგან, აი მიაქციეთ ახლა ყურადღება გოლოთა 11 ნომერს. მომენტალურად მოწყდა იგი ატლე ჰალანს და აი ეს ორი ნაბიჯი გახდა საკმარისი იმისთვის, რომ მათე ვაწაძეს დაესწრო ბურთზე და თავით გადაეგზავნა. მარჯვენა ფლანგიდან გადაცემა საჯარიმო მოედანში, სახიბათო მომენტი, დარტყმა და გადარჩა ეხლა დილა ძალიან დიდ უსიამოვნებებს დევდარიანის დარტყმის შემდეგ. ჩააწოდა კვირველიამ, არ შეცდა რასმუსენი. კვლავ კვირკველია, კიდევ ერთი პასი საჯარიმო მოედანში, ამჯერად ზუსტია სახიფათო მომენტი, კარში დარტყმა, საჭირო დარტყმა 2-1. გიორგი შაშიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, 2-1. გორის დილა გადის წინ და ამით ალბათ ყველანაირი შეკითხვა ამ ორ რაუნდიან ბრძოლაში გამარჯვებულთან დაკავშირებით მოიხსნა. 2-1, 75 წუთი მატჩისა. გიორგი შაშიაშვილი გატანილი გოლის ავტორი, დავით კვირკველიას ჩაწოდება იყო საჯარიმო მოედანში. ნახეთ განმეორებით ეპიზოდი. 2 ფეხბურთელს შეეძლო თავის გამოჩენა ერთმაშეთ, ერთი იყო ლაშა სალუქვაძე, რომელმაც ვერ მოახერხა კარის მიმართულებით ბურთის გადაგზავნა. აი ასე მცველებმა გორელთა კვირკველიას ჩაწოდება, ონიანი თამაშობს შორეულ ძელთან, მერე ბურთს ეხება. ისევ დილას ფეხბურთელების შეტევაში ძალიან კარგი შანსი და 3-1. კიდევ ერთი საკმაოდ ლამაზი კომბინაცია გორელთა შესრულებით, რომელიც მთავრდება კიდევ ერთი გოლით. მათე ვაწაძე დუბლის ავტორი 83 წუთზე მატჩისა. გორის დილა უკვე ორბურთიანი უპირატესობით ამარცხებს დანიურ ორხუს. შვენიერი პასი ძალიან კარგად გაიხსნა ვაწაძე, ერთი შეხებით გაგზავნა ბურთი კარის მართულებით და იქ მცდელობების მიუხედავად, რომელიც ჰქონდა ადამ ეკერსლეის, ბურთმა კარის ხაზი მაინც გადაკვეთა. 3-1. ეკერსლეის არა უკაცრავად ატლე ჰალანს, თუმცა კარიერის გადალახვაც გორის დილას შეუძლია. ცოტა უფრო მეტი ყურადღებით თუ ითამაშებენ გორელები იქნება კარგი და არ მიეცემათ დანიელებს ასეთი შანსი. დგას ბურთთან 1-1. იორგენსენს არ დაურტყია.
გაფრთხილებულია, მე მგონი ერთი მარტო დავით კურკელიას თუ ჩაუტრულეთ ახლა იმას რაც მან გააკეთა საჯარო მოდის წინახასთან უხეშობა 3-1 ასეა თუ ისე გორელებმა შეძლეს ორხუსის დამარცხება მეორე მატჩიც დილამ მოიგო ძალიან დამაჯერებელი მეორე ტაიმის მეშვეობით რომელიც საკმაოდ მაღალ დონეზე ჩაატარეს გორელებმა გაიტანეს მეტოქის კარში 3 უპასუხო გოლი გავიდა გორის დილა შემდგომ ეტაპზე ევროპის ლიგის ისე რომ ორივე მატჩი დაამარცხა დანიური ორხუსი ჩვენ ახლა გვექნება საშუალება ნახოთ